მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენ საუბრებს, მაგრამ სანამ კონკრეტულ თემას შევეხებოდი, რომელიც მე ძალიან მიყვარს ეს თემა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ, მამამდე მინდა ორი სიტყვით გითხრათ, რომ ხელოვნების ნაწარმოების ახსნა თითქმის შეუძლებელია. მანდარი ერთადერთი მეთოდი, მას გაგება ქვია. ჩვენი საუბრები სწორედ ამას გულისხმობს. გავიგოთ ნამუშევარი, გავიგოთ შედევრის მნიშვნელობა. ახსნით, ერთმნიშვნელოვან ახსნას ვერ მიცემ. ახსნა არ არის ისეთი რამ, რომელიც ამოწურავს გენიალური ქმნილების მთელ შინაგან შიგთავს, შინაგან ცხოვრებას, შინაგან ენერგიას, შინაგან სააზროვნო მოტივაციებს. ამიტომ ჯობია გაგებით მიუდგეთ. ეხლა ვან გოგის ნამუშევარს რო უყურებ, თქვათ, რამდენი მონასმით არის გაკეთებული, ეს უბრალოდ არ ნიშნავს იმას, რომ ამით გაიგებთ შედევრის მნიშვნელობას. კი დაითვლით რამდენი მონასმია, თქვათ, ამა თუ იმ ნამუშევრის შექმნის დროს გაკეთებ. ესე იგი, აგიხსნიან ამას, აგიხსნით, დავითვლით ბოლოს და ბოლოს, მაგრამ ნამდვილად შედევრის მნიშვნელობას ვერ გაიგებთ. აი სწორედ აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, ცოტა ფარულის გამჟღავნება, რომ ზეცინაზე საუბარში ერთ-ერთ შეხვედრაზე გეუბნებოდით, ფარულის გამჟღავნება, ჭეშმარიტების ამოცნობა აუცილებელი, აი გაგების მეთოდით. ეს მეთოდი ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ ამ შემთხვევაში გაამართლებს. სხვა შორის კიდევ ერთი რამ, უნდა გავშიფროთ სიტყვა, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ამ შემთხვევაში სიტყვა დიზაინი. დიზაინი პირველად მნიშვნელობით გამოხატავს სიტყვა, ესე იშიფრება ასე: ღვთის ხელწერა. დიოს იგნოსი, ღვთის ხელწერა. ესე პირდაპირ გაგებით ლაპარაკი ღმერთის მონაწილეობაზე ამა თუ იმ გამოსახულების შექმნის დროს. ამ სიტყვა დიზაინმა შემდგომ შეიძინა, მხოლოდ შემდგომ შეიძინა, მხოლოდ მორთვითი, მოკაზმითი ფუნქცია. თუმცა თავის დროზე ეგეც ჰქონდა ბუნებრივია, მაგრამ საკულტო მნიშვნელობა ჰქონდა. დიზაინს მარტო ნახატის ან მორთვის ფუნქცია მხოლოდ მერე მიეცა, მერე შემდგომში. დღეს დიზაინს როდესაც უყურებთ, ცნება დიზაინს როცა გამოვიყენებთ, უფრო მეტად აი ან თქვა რაღაცის მოკაზმის, ან რაღაცას გარკვეულ თუნდაც მოდის თვალსაჩინო ამ რაღაცა გარკვეული მოპირკეთების თვალსაჩინო უყურებთ. რა თქმა უნდა, ეს ფუნქცია მას ჰქონდა თავის დროზე და ამას, აი ამ ფუნქციის და უდიდესი ხელოვნების ფუნქციის ერთიანობის ნამუშევრად მე დღეს მაგალითად წარმოვადგენ სანდრო ბოტიჩელის, გენიალური სანდრო ბოტიჩელის უგენიალურეს სურათს ლა პრიმავერა გაზაფხული. ესე იგი, უყურეთ, წარმოიდგინეთ, მე კიდევ ერთი რაღაცა მინდა გითხრა. ეს ნამუშევარი დაწერილია ფარულ თქმებით, ფარული მითითებებით, ფარული მინიშნებებით, აი ჭეშმარიტებას რომ ლაპარაკობთ, გაუცხადებელი ჭეშმარიტების გაცხადების სურვილია ჩადებული და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ისასხივებს იქიდან და ეს ბაჯადოებს სწორედ აქედან გამომდინარე, რადგან გაუცხადებლის გაცხადება ხდება, უკვე დიზაინის, მორთვის, მოკაზმის ფუნქცია მას აღარ აქვს, უფრო ღრმა გახდა, უფრო მნიშვნელოვანი. თუმცა ეს ფუნქციაც ჰქონდა სხვათაშორის იმ გაგებით, რომ ისაც მას შეუკვეთეს პიერ ფრანჩესკო მედიჩი, ეს ოჯახმა, მედიჩების ოჯახმა. იქ მოსართავად უნდა ყოფილიყო საძინებელი ოთახი. წარმოიდგინეთ, ეს ნამუშევარი ლა პრიმავერა გაზაფხული უნდა ყოფილიყო საძინებელი ოთახის, წმე საწოლი, ეგრეთ წოდებული სკივრი, რომელსაც ეძინა რომელიღაცა დიდ მედიჩის, იმის თავზე უნდა ყოფილიყო ეს გრანდიოზული სურათი. სხვათაშორის ეს ძალიან საინტერესო რამეა. ერთ-ერთი შეხვედრის დროს მე ჯორჯონის ნამუშევარზე ვილაპარაკე, რომელსაც სახელად ჰქვია ჭექაქუხილი. თუ გახსოვთ, იქ ძალიან საინტერესო და ღრმა იდეები წარმოჩინდა, მაგრამ თავი უნდა ითქვას, იქ ამავე დროს ქრისტიანული ფარული აზრიც არის ჩადებული. ეს ახლა ჭირდება იმით, რომ ეს ანტიკური თემა გავშიფროთ, რომელიც არის სანდრო ბოტიჩელისა. რა თქმა უნდა, ბოტიჩელი უფრო ადრე აკეთებს ამას, ვიდრე ამას ეკეთებდა ჯორჯონე. თუ გახსოვთ, იგი იყო ძუნების იდეა, აფროდიტეს იდეა, ვენუსის იდეა იყო, ასე იგი მანათობელი გველის სახით, ეს პირველად იცოდის იდეა ბიბლიური, ხოლო სისხლით, ასე თქვა, შეწითლებული ღვინის ბარ შეწითლებული მდინარე რუ, ეს უკვე რა თქმა უნდა ევქარისტიის სიმბოლოა. ისე ფაქტიურად ასეთი ანტიკური თემა ბოკაჩოს ინტერპრეტაციით, აი ესეთი რელიგიური მნიშვნელობით, ბიბლიურ და ცოდვის გამოსხივის ბიბლიური პირველად იცოდა და მერე მისი ქრისტიანული ცხვერპლის გამოსხივის იდეაში გაერთიანა ღვთაებრივმა ჯორჯონემ პიდებში მე თქვა. აი დაახლოებით ასეთი რაღაცები ხდება სწორედ სანდრო ბოტიჩელისთან, მეტყვი, ეს ძალიან დიდი მოაზროვნია. მხოლოდ მხატვარი არ არის, მხოლოდ დიზაინერი არ არის. აი ხაზგასმით, იგი არის პირველში ფარულთქმის დიდოსტატი, თარაგარემოში ყალიბდება წა ფლორენცია. წარმოიდგინეთ, ნეოპლატონიკოს და ფლორენცია, ნეოპლატონიკოს და სამყარო. ამ პერიოდში აქ მოღვაწეობს მარსილიო, ფიჩინო, ჯოვანი პიკო დე ლა მირანდოლა. აი საოცარი ხალხია. ესენი ვინ არიან? თვითონ რომელიც არის მედიჩის კართან დაკავშირებული, არაჩვეულებრივი ადამიანები. მედიჩი ეხა თავისად კოზიმო ილვეკიო ბევერი კოზიმო და მისი ვაჟი, მისი უბრალოდ შვილიშვილი ლორენცო
il magnifico Lorenzo წინდვალე არაჩვეულებრივი ხო აი აი ამ კარზე ტრიალებს აი ამ კარზე ლორენცოს მეგობარია შეხვედრის უნდა გითხრათ ჩვენი სანდრო სანდრო მარიანო დი ფილიპეპი მისი ნამდვილი გვარი ეს არის ესე იგი ბოტიჩელი შერქმეულია სხვა სხვა ვერსია არსებობს რას ნიშნავს ბოტი ლამაზად კი ჟღერს არა ისე ნიშნავს ჩვენ ბორ კასრულას კასრს აი დიდი ბოდიში აი ხა ეს სიტყვა ისეთო ბოჩკას ნიშნავს პიტაპირი გაგებით რატო რისთვის სხვა სხვა ვერსიებია რომ თქვენ პუტკუნა იყო მეორე ვერსია რომ მისი უფროსი ძმა აკეთებდა კასრებს და ოჯახს უკვე აი ბოტიჩელები შეერქვათ ხო მაგრამ ეს არ ვიცით ასეათვის სახელმა არაჩვეულებრივად გაიჟღერა და დღეს აი ესეთი ჩვენთვის ულამაზესი სახელია და არა უბრალოდ ვერ წარმოგვიდგენია როგორ შეიძლება მას ერქვეს ფილიპეპი ხო აი ეს გვარი კონდეს რა თქმა უნდა სანდრო ბოტიჩელი ალესანდრო ბოტიჩელი აი მოკლედ აი ამ კაცმა ამ არაჩვეულ ბიჭმა რომელიც დაიბადა ფლორენციაში აჩიოლის სანაპიროზე, სადაც საერთოდ უნდა გითხრათ, რომ სულ სახელოსნოები იყო ჩამწკრებული, საერთოდ აქ საოცარი, ასე ვთქვათ, ვაჭრობა მიდიოდა, ამავე დროს საოცარი წარმოებები იყო, პატარ-პატარა საოჯახო მანუფაქტურები. მამამისიც აწარმოებდა გარკვეულ და დეკორატიულ რაღაცებს და რა თქმა უნდა, ძმაზე გითხარით, კიდევაც ამზადებდა კასრებს. მოკლედ ბავში იყო ფიზიკურად თურმე საკმაოდ სუსტი, ყოველ შემთხვევაში მამამისი წერს, ასე წერს, ამ შემთხვევაში კოზიმო მედიჩი და ჩემი ბიჭიო, ცოტა იყო სუსტიაო, სუახველებსო, სუაცემინებსო, სწავლა არ შეუულა, მაგრამ სამოდ ხატავსო. ზარმაციაო და არაფრის მაგრისიაო. Ну, რაღაც ასე რაღაცები მომწოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხატვრის ცხოვრებაში ხდება ასე, რომ არ შეუულა სხვა რაღაც ისეთებს, სამაგრო ჯღაბნა შეუულა. სადღაც მეც ასე ვიყავი ბავშვობაში, სხვა შორის ხო და სულ სუგაციებული ვიყავი, სულ, სულ. ხო და ნუ სამაგერც აღშევიჯი კიდევ ხატავდი. ხო და აი ეგ არის ძალიან საინტერესო ხა არ ჩამითვალოთ პრეტენზია თუ ბოთა ესია. ასე ხდებოდა. უკვე საინტერესო რაღაცა მოხდა, რომ ესე იგი ეს მე მიაბარეს არაჩვეულებრივ ოსტატს, ეს იყო ნუ აი ასა ფრა ფილიპო ლიპი, ეს ფრა ფილიპო ლიპო ეს თალკე მოვლენა, ამაზე ხა მე ვერ ვისაუბრებ, ფრა არის ესე იგი ბერია. ხო, ეს იყო ძალიან ცელკი კაცი, პიტაპირი გაგიშიგი, გაგები ჩემი და თქვა, ცელკი უნიჭიერესი მხატვარია, მარტო პრატოში წახვიდეთ და ნახოთ მისი თავარი ტრანსის სპირიტო სანტოსის მოხატულობები და ნახოთ მისი საოცარი კომპოზიცია, მას ახლა თქვა სალომეს ცეკვა, შეიძლება გაგაჟრიალოთ ისეთი ფერწერა, ძალიან ბევრი რამე ისწავლა სანდრო მისგან. ისე თვაშო მე და ხო აი ამ ფრა ფილიპო ლიპიმ ეშმაკოპიც გააჩენინა ერთ-ერთ თავის საყვარელ მონაზონ ქალს შვილი და მე მისი დაც მოიტაცა და ცალკე ცხოვრობდა ორ დასთან ერთად თან გაზარდეს პატარა ვაჟი სახელად ფილიპინო ლიპი რომელიც ხაშორის სანდრო ბოტიჩელის ძალიან ახლო მეგობარი იყო აი ზედმიწევნით ახლო მეგობარი იყო ხაშორის ლეონარდოს მეგობარიც იყო ის ნუ ეს ცალკე თემა მოკლედ იმის თქმა მინდა რომ აი ამ წრეში ტრიალებს და რა თქმა უნდა მას ურთიერთობა აქვს იმ სკოლასთან ვილა კარეჯიში რომელიც არის რომელიც ჩამოაყალიბეს ნეოპლატონიკოსმა ფილოსოფოსებმა საბერძნეთიდან ჩამოსულებმა რომლებიც აქ დარჩნენ რა ისე ფერარა ფლორენციის დიდი საეკლესიო კრების შემდეგ საერთაშორისო კრება ჩატარდა ჯერ ფერარაში მერე ფლორენციაში გადმოიტანა კოზიმო მედიჩიმ და აქ დარჩნენ დიდი ფილოსოფოსები კონსტანტინოპოლიდან თვითონ აქ დახვდათ მას მოაზროვნე ბიჭები საოცარი ბიჭები მარტო აი ეს ფარსილო ფიჩინო რო ნახოთ ფაქტობრივად თავარი თეორეტიკოსია და იდეოლოგია აი რენესანსის იდეებისა აქ იზრდებია მატეო პულჩია ანიოლო პოლიციანო ვინ არ არის ეს უდიდესი პოეტები არა და თვითონ შვილიშვილი დიდი კოზიმოსი ესე იგი ლორენცო არაჩვეულებრივი პოეტია მე არ მეგონა თავი დროს პირველად წავიკითხე მისი პოეტური კვლევები ქაოცდი იმიტომ აღმოჩნდა რომ შეეძლო ისტორიაში შესულიყო არა მარტო როგორ დიდი მეცენატი და დიდი ავანტიურისტი და დიდი თქვა თუნდა ბიზნესმენად არამედ კარგ პოეტად დიდი შეიძლება რა კარგ გამართულ წელში გამართულ პოეტად მოკლედ აი ამ წრეში ყალიბდება სანდრო ბოტიჩელის ცნობიერება და ფაქტად ეს ის ცნობიერება რომელსაც ჩვენ უწოდებთ ფლორენციულ იტალიურ და დასავლურ რენესანსს რაში მდგომარეობს რენესანსის ეს იდეები, რომელიც აუცილებლად პრიმავერასთან, აი ამ გაზაფხულთან არის პირდაპირ კავშირში, რომ მშვენიერებაში გაცხარდება ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება ფარულად გამოითქმება, მაგრამ ის აუცილებლად მშვენიერი ფორმით უნდა იყოს. მშვენიერი არ არის მშვენიერი თუმაში ჭეშმარიტება არის და პირუკო ჭეშმარიტება არ არის ჭეშმარიტი თუ იგი მშვენიერ ფორმაში არ გაცხადდა. თუ ამ იდეას არ გავითვალისწინებთ, ჩათვალეთ, რომ ჩვენ ვერ გავიგეთ ფლორენციულ და ზოგადად რენესანსულ, რა თქმა უნდა, იდეოლოგიას ამ შემთხვევაში ნეოპლატონის. ეს იდეები ჩამოყალიბდა საკმაოდ სერიოზულად ჩამოიქნა. წარმოიდგინეთ კვირაში ერთხელ ვილა კარეჯიში, ეს ხაშურ მედიჩების სახლია და ახლობლად სასახლეა. რამდენიმე კილომეტრში არის დაშორებული ფლორენციიდან, ასე რომ მისვლა მოსვლა ძალიან იოლი იყო. რჩებოდნენ კიდევაც იგი ბიჭები და ასე რომ იკრიბებოდნენ მიდიოდა მიჯელობა. შაუბრეთ იქ დაამუშავეს
დაუხსნა სანდრო ბოტიჩელის, ახალგაზრდა მიქელანჯელოს უკვე შემდგომ რამდენიმე წლის შემდეგ, სწორედ აი ისეთი ტექსტები, როგორც არის პლატონის, თქვა ნადიმი, დიმეოსი, პარმენიდე, აი წარმოიდგინეთ რა ხდება. აი ესენი შეხედა და მუშაობდა და თან ცდილობდა ქრისტიანულ საფუძველზე გადმოიტანონ. კი არ მოწყვიტო მიწას, არამედ აი ეს გაითვალისწინონ ის გამოცდილება, რომელიც დიდმა ნეოპლატონიკოსებმა და დიდმა პირველმა, აი ნეტარმა ავგუსტინემ თქვა მოიტანა, ხო? იგივე თქვა პოტინუსის ტექსტების, თქვა იამბლიხოსის ტექსტების დამუშავება ხდება. უნდა გითხრათ კაბალით არის დაინტერესებული ძალიან სერიოზულად ჯოვანი პიკო დელა მირანდოლა. ეს ცალკე საოცარი ბიჭია. სულ ახალგაზრდა გარდაიცვლება, მაგრამ თავისუფლად ფლობდა რვა ენას, წარმოიდგინეთ. გამაუგნებელი იყო ეს ყველაფერი და თან თავარი სალაპარაკო ენა, როგორც არის გადმოცემით, იყო ძველი ბერძნული, კლასიკური ბერძნული. ახლა სანდრომ არ იცოდა ბერძნული, პირდაპირ შემიძლია თქვა ლათინური იცოდა, მაგრამ ნაწილობრივ, მაგრამ სანდრომ მერე შემდგომ დაამტკიცა, რომ არ იცოდა არაჩვეულებრივად დანტე. ეს შემდგომში მოხდა, როცა მის ცნობიერებაში გარდატეხა მოხდა დამნიშნულოვანი. და სწორედ ამ პერიოდში ზამ სკოლის ერთ-ერთი ვარსკვლავია პიდაპი შეიძლება თქვა და ალბათ პიდაპი შეიძლება ისიც თქვა, რომ სწორედ სანდროსთან არის დაკავშირებული ყველაზე მთავარი სურათი, აი ეს ნეოპლატონური ფლორენციული რენესანსისა. ეს სურათი პრინციპში ორი სურათიც არის წარმოდგენილი, მესამე შეიძლება ჩაითვალოს და მეოთხეც და მეხუთეც, მაგრამ აი პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის ვენუსის დაბადება, ვენერას დაბადებას რომ უწოდებთ და რა თქმა უნდა გაზაფხული. მოდი ხა გაზაფხულს შევეხოთ. ეს ძალიან რთული ალეგორიები დატვირთული ნამუშევარი გახლავთ, საოცრება, მოზრდილია, ხის დაფა წარმოიდგინეთ, ხის დაფაზე შესრულებული არის ბამშრალი ტემპერით, კვეთზე გაწელი ტემპერა ქვია ამას, ჯერ ზეთის აღებავი მან არიცის, თუმცა უკვე შემოდის უკვე ჩრდილოეთიდან, იმიტომ რომ ვანდერგუსის ნამუშევარი უკვე ჩამოტანილია, რომ ზეთი იყო შესრულებული, სხვა შორის ხაც რომ მოხდებით იმ დარბაზში, ფლორენციაში, ვანდერგუსის არაჩვეულებრივი თქვა თაყვანისცემა, ღვთისმშობლის აღმაი ესოსი წარმოადგენს ზუსტად სანდრო ბოტიჩელის აი ამ სურათის პერპენდიკულარულად საპირისპირო კედელზე, არა გვერდით კედელზე და ხანდახან დავრბა, ხან ერთს უყურებ და ხან მეორეს ხოლმე, რომელი უფრო მაინტერესებს, მაგრამ მოდი ხა შევეხოთ ამ გენიალურ პრიმავერას, გაზაფხულს. რა ხდება? ერთი პატარა გადახვევა უნდა გავაკეთო, ამასთან ამ ნამუშევრთან დაკავშირებით უნდა ითქვას ერთი რაღაცა, რომ ძალიან დიდი ტრაგედია დატრიალდა, სანამ ეს ნახატი შეიქმნებოდა. ფლორენციაში ეს იყო შეთქმულება, ახსრულდა თუ შეიძლება ასე თქვა, ნაწილობრივ ამ შეთქმულებას ქვია შეთქმულება პაცის შეთქმულება, ამბოხი პაცის გვარია ასეთი პაცის, ესენი ალბიცი პაცი, ესენი არიან არისტოკრატები, ძველი არისტოკრატები, მედიჩები მოგეხსენებათ და თქვენ ტორნაბუონების არისტოკრატები ასენი არ არიან, ესენი არიან ვაჭრები, რომელიც გამდიდრდა და ოლიგარქებად იქცნენ. ამიტომ პაცის ოჯახი, ალბიცის ოჯახი და ბევრი სხვა, მონტესეკოს ოჯახი და მალატესტას ოჯახი. ესენი არისტოკრატები არიან და ეწინააღმდეგებიან აი ამ მედიჩების, ოლიგარქების ძალაუფლებას. ისინი ძლიერდებიან და ძლიერდებიან ოლიგარქები. და ამიტომ დღეს, სხვა შორის, პაპთან არის ასეთი ვერსია, საკმაოდ დამაჯერებელი, პაპთან სიქსტუს მეოთხესთან, აი სიქსტუს მეოთხეს, ის პაპია, რომელსაც სიქსტის კაპელა აშენა, რომ იცოდეთ, ხო? სიქსტუს მეოთხესთან შეთანხმებით მოეწყო, როგორ თქვა, თავდასხმა ძმებზე. ეს იგი ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის ლორენცო, ილ მანიფიკოზე, ლორენცო მედიჩიზე და ჯულიანო მედიჩიზე. ნუ ჯულიანოს აი ეს საშინელი თავდასხმა იყო. ეს მოხდა სწორედ წითელ პარასკევს სანტა მარია დელ ფიორესში. ფაქტობრივად დეტალებს არ მოგიყვებით, ფაქტობრივად აკეპეს. ესე 30 დანის დარტყმამდე მიაყენეს საწყალ ჯულიანოს, ხოლო ლორენცო გადარჩა ყალში დაიჭა, სხვადასხვა მის გადარჩენაში აქტიური მონაწილეობა მიიღეს პოეტებმა და არიმე ერთი ვერსია რომ სანდრო ბოტიჩელი მას ეს ფაქტი დაიფარეს. მოკეთ იმის გამომდინარე რომ აი ეს ნამუშევარი როცა იქნება უსაყვარლესი მეგობარი ჩვენი სანდროსი, ჩვენი სანდრინოსი ჯულიანო მედიჩი, რომელიც მართლა მისი მეგობარი იყო, მართლა გული და სულით ეთყობა მათ შორის, იმიტომ რამდენიმე პორტრეტი აქვს მისი დახატული მას, როგორც კომპოზიციაში ჩახატული ასე მისი გარდაცვალების შემდეგაც, აი აქ აი ამ სურათში ფიგურირებს. ეს როგორც მერკური, როგორც ჰერმესი. აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იგი აღქმული იქნა როგორც მასშტაბ შიკრიკად ღვთაებრივ სამყაროსა და მიწიერ სამყაროს შორის, გაზაფხული ხო განახლებას ახალ სიცოცხლესაც ნიშნავს, ამავე დროს იმ სამყაროსთან ურთიერთობასაც უნდა ნიშნავდეს, თუ ამ სურათს კარგად გავშირთავთ. ესე იგი ეს საოცრად მძიმე მოვლენა იყო ფლორენციისთვის, უნდა გითხრათო, მიუხედავად იმისა რომ ფლორენციელები დაღლილი იყვნენ მედიჩების ძალაუფლების ესეთი ძლიერებით,
უნდა გითხრათ, რომ ხარი დაუჭირეს მედიჩების ოჯახს, კონკრეტულად ლორენცოს, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ საშინელი უგვანობა იყო აღდგომა დღეს, აღდგომის ბოლო კვირას, ამ საშინელების ჩადენა. სხვა შორის, ამ საქმეს ეპისკოპოსის კი შეეწირა ფიზიკურად, უნდა გითხრათ, ერთ-ერთი, რომელიც ანტიმედიჩიანული წრის წარმომადგენელი იყო. საერთოდ ეგ ისტორია ცალკე მოიყოლება სხვა რაღაცებში. ამავე სურათში ძალიან აქტიურად ფიგურირებს, ძალიან საინტერესო ფიგურა. ესტორეთ ჯულიანო მედიჩის სიყვარული იყო, ასე რომ პლატონური სიყვარული. ეს არის სიმონეტა ვესპუჩი, ეკატერინეო. ესე ის სიმონეტა ვესპუჩი, რამაზან ჟღერს არა, ეს არის ამერიგო ვესპუჩის რძალი. ესე იგი ამერიგო ვესპუჩი ის კაცია, რომელიც სამხრეთ ამერიკა აღმოაჩინა და ამერიკას მაგითო ქვია ამერიკა, ხო? ჩვენ ვიცით ამერიგოს სახელით. სი რეალ რა ოჯახია, თვითონ კატანეოს გვარის საერთოდ სპილენძის საბადოების ფლობელია, მაგნატია. ეს ცალკე თემაა. ნუ აი ხდება. თვითონ ეს გოგო როგორც ამბობენ სიმონეტა და რათო და თქმა შეხედეთ და დაინახავთ. შეხედეთ გაზაფხულზე თავარ ფიგურას. შეხედეთ იგივე ვენუსის გამოსახულებას და გაზაფხული რა თქმა უნდა თავარი ფიგურა აი ფლორას სახით რომელიც არის ამ სურათში დახატული, ხო? და შეხედეთ მიხვდებით რა ლამაზია და მერე ნახეთ იგივე ვენუსის დაბადება, აფროდიტეს დაბადება, ხო? ეს ხო იგივე სიმონეტა. ну წარმოიდგინე რა გოგო იყო სიმონეტა. ალბათ ერთ-ერთი ვარსკვლავი სილამაზისა და წარუვალობის თვალსაზრისით. ვინ შეიძლება ჩვენ აი ხა მე 21 საუკუნეში ასეთ ქალად დავსახოთ, ხო? აი სახე ეპოქისა თუ შეიძლება. ნუ მე სიმონეტას დონის მე არც არაფერი და არც არავინ არ ვიცი. ნუ შეიძლება ისე ვიქი წავიდე და თქვათ ლუკრეცია ბორჯია და თქვა, ოღონ ისე მე-16 საუკუნეში. ესე იგი რეალურად წარმოუდგენელია. უკეთ ეს გოგონა აი აქ ფიგურირებს როგორც თავი მოქმედი პირი და მოდი ხა მოუყვეთ რას გამოხატავს ეს გენიალური ქმნილება. ჩვენ იგი უნდა აღვიქვათ არა ისე როგორც ჩვენ კითხულობთ მარცხნიდან მარჯვნივ, არამედ პირიქით. თქვენგან უნდა წავიკითხოთ, ესე იგი მარცხნიდან უნდა წავიდეთ მარჯვნიდან მარცხნივ. ესე იგი წარმოიდგინეთ. ახლა წარმოიდგინეთ. ერთი მხრიდან კითხულობთ ამ სურათს, რა თქმა უნდა, ხო, დამავწყდა მეთქო რომ მონაწილეობა მიიღო ძალიან ბევრმა ადამიანმა ამ სურათის იდეის და კონცეფციის შემოშევებაში. არის ლაპარაკი რომ მარსელო ფიჩინო ყოველდღე აკითხავდა პიკო დე ლა მირანდოლა, შეიძლება ნერვებსაც უშლიან, წარმომიდგინე რა დღეში იყო სანდრო ამდენი ჭკვიანი ადამიანი მოდი და თავის აზრებს გიფრქვებს. სხვადასხვა ანოლო პოლიციანო იღებდა მონაწილეობას, თავისი პოეტური ქმნილებას დაუდო წინ, მაგრამ დარწმუნებული ვარ ბოლომდე არ გამოიყენა. თუმცა ეს ნაწარმოები ვიცი და უნდა გითხრათ რომ ბევრი იდეა იქ მისგან არის დასასხები და აღებული. ეს ძალიან კარგია. მაგრამ ბუნებრივია რომ მან ეს თავის როგორც იტყვიან ფილდში, საცერში გაატარა და მიიღო შედევრი, სამყარო შედევრი პირდაპირ შემოთქვა. მოკლედ ერთ მხარეს ხედავთ, ხო, ეს არის რაღაც უცნაური სცენა, უცნაური მცენარეებით დატვირთული ხეები. მინიმუმ 200 მცენარე არის დახატული და თან 200-ვე მცენარე ცნობილია სახელით ვიცით. ის ფლორენციის გორაკებზია გარშემოსული. საერთოდ ფლორენცია ძალიან მაგარი და ლამაზი ადგილია. მოკლედ იმის თქმა, ამიტომ ძალიან კარგი გარემოა შექმნილი თვითონ სურათის სცენის გათამაშებისთვის და ერთ კუთხეში ხედავთ ქარს, ქარის სიმბოლოს. სხვადასხვა ვერსიებია ზემფიროსია თუ ბორეასი. საერთოდ უნდა გითხრათ ძველ ბერძნულ მითოლოგიაში რვა ქარი არსებობს. მთავარი ქარის ღმერთი არის ეოლოსი. ჩემი ვერსიით და მე ამას კატეგორიად ვაწვევი, ეს გრილი ქარია. ესე რვა ქარია, რვა მიმართულება, არა 4, ამით 8. ეს უნდა იყოს არა ზემფიროსი თბილი სამხრეთ აღმოსავლური ქარი, არამედ ჩრდილო-დასავლური ქარი. ან დასავლეთ სამხრეთ-დასავლური ქარი. ეს უნდა, იმიტომ რომ თვითონ გამოსახულება ციფერებშია შესრულებული. ესე იგი ლურჯი მომწვანო ტანი აქვს მის და ცოტა არ იყოს კაცრი შესახედაობა. ესე იგი წაბელი გაზაფხულზე გრილი ქარები უბერავს. ესე იგი ბორეასი რომელიც ცნობს დაეუფლოს. დიახ ბორეასი ხასო. დაეუფლოს ქლოეს. ქლოე ერთ-ერთი ნიმფა. ქლოე თამწვანესაც ნიშნავს. ესე იგი ნაყოფიერება მათ უნდა ჩასაღონ ამ ქარმა მტრიანის სახით უნდა გამოიწიოს მასში. ესე იგი განაყოფიერების პროცესი და მისი პირიდან აი ქლოეს პერიდან რომელიც ნიმფა ქლოეთ იქცევა, ხო? გაზაფხულად იქცევა, გადმოიღრები ამ მცენარეები და რომელიც ფლორად გადაისახა ფაქტიურად ტანსაცმელში მის მანტილიო დე ლა მოდესტია, მოგრძალების მანტილიაზე, ესე მოსასხამზე დაიღრება როგორც ყვავილები. და აი მას აქვს სწორედ სიმონეტა ვესპუჩის სახე. სიმონეტა ვესპუჩი ამ სურათის ხატვის დროს გარდაცვლილია დაახლოებით 2 წლის. ძალიან ემთხოვა ეს მომენტები, თქვათ, იგივე მისი შეყვარებულის, პლატონური შეყვარებულის და მისი ამ ქალის გარდაცვლილება გოგონა გარდაიცვალა 23 წლის ასაკში. სხვა შორის უშვილოდ.
ესე ძალიან ნიშანდობლივია. ძალიან აღწერაც არის თუ როგორი ლამაზი იწვა იგი უბოში. Ну, это ალკე თემა. მოკლედ, აი ეს რაღაცა ბორიასი განაყოფიერება და მცენარედ გარდაქცევა, ქლოე იქცევა მცენარეებად. მცენარეები კიდევ მოსასხამ მოგრძალების მოსასხამად მანტილიოდელ მოდესტია, ხო? აი ეს ტანსაცმლად აცვია, ხო? ეს და ყველა თითქოს ისეთი რა, ეს არის სურათის თქვენგან ვამბობ, თქვენ აქეთ ამხარე, ხო, მარცხენა. ხო და ხოლო თუ კარგად შევხედავ დავაკვირდები, ცენტრში გავიდა ფიგურა არც მეტი არც ნაკლები ვენუსის, აფროდიტეს. მაგრამ ვენუსი ძალიან მოგრძალებულია. ეს რაღაცა ისეთი მოგრძალებულია, ისეთი თვინიერია. კიდევ ერთი ასპექტი ვენუსისა, რომელზეც ხარშო ძალიან ხშირად ლაპარაკობს ხოლმე მარსიელო ფიჩინო, რომ ვენუსს გააჩნია რამდენიმე ასპექტი, არის გარყვნილება, არის დავარქვა ხალატი, ну а ეს эпистрофия არის ღამის პოლუციები, ხო, რაღაცას მოჩვენებები სექსუალური, ეროტიკული, მამამე დროს არის მოგრძალება და ერთგულება. ვენუსი მრავალფეროვანია, მრავალსახოვანია და რაღაცნაირად ხო არ მიუთითებს იგი მარადიულ სიყვარულზე, მარადიულ ერთგულებაზე. ესეც ხო სიყვარულია, ესეც ხო ვენუსის შემადგენელი, არსის შემადგენელი ნაწილია. ზოგადად აი ამ ნამუშევარში, გაზაფხულში, ვენუსი, ვენერა როგორც გნებავთ, აფროდიტე წარმოადგენს თავისი მარადიული სიყვარულის ასპექტით. ამიტომ მის გარშემო მცენარეები ეკალბარდებებით არის. ისე ქრისტიანობასთან შეიძლება კავშირში იყოს და ხოლმე მის ზევით ლივლივებს ცაში, ესე იგი და კუპიდონი. ამ შემთხვევაში ის, რომელსაც თვალებზე აკრულებს სამართლიანობის ნიშანია, სიყვარულის სამართლიანობასთან არის კავშირში. შეგიყვარდა და სხვანაირად არ გამოვა, ხო? ის ვის ოქროს ისრებს. იქ ოქროს ისრებიც არის და მოიხსენებათ არის ბრინჯაოს ისრებს, ბრინჯაო გაზიზღებს, ოქრო კიდევ გაყვარებს. აი ესეთ აი ეს არის ასპექტი ერთ-ერთი მთავარი, ხოლო აი შემდგომი წება მარჯვენა მხარეს, თქვენგან აი აქეთ ამხარეს, იწება საოცარი რაღაცა, ცეკვავენ გამაოგნებელი სილამაზის ქარიტები. ეს ახლა მე ბერძნული ტერმინი გამოვიყენე, მას რომაულად ქვია გრაციები. სამი გრაცია, ის არის ბერძნული მითოლოგიის მიხედვით, ის არის ზევსის, იუპიტერისა და ევრონიმეს ქალიშვილები არ. ევრონიმე კიდე ოკეანიდა. ესე იგი, ეს კიდე რაღაცა ძალიან ის არქაული ღვთაებაა. იმისი სამი შვილია. ესე იგი, აგლაია, ეფროსინე და მესამე სახელი დამავიწყდა, მაგრამ მაგას შეიძლება არ აქვს. სამივე ქალი, როგორ აქვს გაკეთებული გამჭვირვალე ტანსაცმელში ეს გოგონები, ცეკვავენ ყველა მოძრაობას აქვს გარკვეული მაგიური მნიშვნელობა პირდაპირ შემოთქვა. ოღონდ ხელები ზითა დამართულია ზევით. დიახ, ისე ერთ ხალეს ხელები ზევით არის აღმართული, მეორე ხალეს ხელები დაბლა. ესე იგი ფაქტობრივად სურათი თითქოს აი ეს დიაგონალზე იჭრება მოძრაობით. ხელები აღმართვა ზევით და ხელები აღმართვა ქვევით. ხო, ყველაფერი მთავრდება სწორედ ესე იგი ამ შემთხვევაში ჰერმეს მერკურის გამოსახულებით, რომელიც თავიდანვე გითხარით, უნდა განასახიერებს და მართას განასახიერებს ამ შემთხვევაში არაჩვეულებრივ მის მეგობარს გარდაცვულ ჯულიანო მედიჩის. ფაქტიურად ერთ ხალეს არის გარდაცვლის სიმონეტა ვესპუჩი, რომელიც ერთი მხარეა და დახრილი ხელებია, ხოლო მეორე მხარეს უკვე მეორე ხალეს წარმოადგენილია აწეული ხელებით. მაგალ ესე იგი სწორედ იდეის ნეოპლატონური განვითარება, ან დაღმასვლა, აღმასვლა. ნეოპლატონიში ამას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ახლა ამ თემაზე არ მინდა დაგაღალოთ. და მას ხელში უჭირავს ამ მერკურის, ხელში უჭირავს მისი კადუცე, მისი თავარი იარაღი, გარდა იმისა, რომ აცვია ფეხზე, რა თქმა უნდა, საოცარი ფრთოსანი ფეხსაცმელი, რა თქმა უნდა, ხელში უჭირავს ეს თავისი კვერთხი, გველებით დახვეული, ეს ჯადოსნური კვერთხია, რომელსაც შეუძლია ყველგან გადაიყვანოს მისი ფლობელი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იგი ცდილობს ღრუბლები, შავი ღრუბლები, რომელიც ამ სამოთხის გაზაფხულის ბაღში, მარადიული სიცოცხლის ბაღში მოდის გაფანტოს. ეგეც რა თქმა უნდა ალეგორია, არაჩვეული სიმბოლო. აი მეტნაკლებად სურათის სიმბოლური მნიშვნელობა ეს არის. იგი მიუხედავად სიკვდილისა, გაზაფხული მოდის. და ხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გაზაფხული რომ მოდის და გაცოცხლება რომ იწყება, დააკვირდით ცოტა უცნაურ ასპექტს. ყველა აი ამ ქარიც, ამ ჰარმონიას, ამ არაჩვეულებო გრაციას, გრაციები ქვიათ ხო ამათ, აქვს დიდი მუცლები, ფეხბურთიმეთ არიან. თუ აქეთ გაზაფხული ამ შემთხვევაში, ქლოე გაზაფხულად გარდაიქმნება და პირდაპირ გაგებით ბადებს, შოპს, მშვენიერ ყვავილებს, ისინი მზადდებიან ჰარმონიები და გრაციები, მზადდებიან იმისთვის, რომ იმშობიან, რომ დაბადონ ახალი სიცოცხლე. ეს რა თქმა უნდა ქრისტიანული, აბსოლუტურად ქრისტიანული იდეა. სამ ნაწილად დაყოფა და სამის ერთიანობის იდეა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გარკვეულ თავსაც კრეხელური აზრიც იყო, მაგრამ ეს იყო ნეოპლატონიზმი, ეს გენიალური ნეოპლატონიზმი, რომელიც საერთოდ ქონდა აი ამ საოცარ კულტურას, რომელსაც ჰქვია ადრე ბოტიჩელის პერიოდის ფიჩინოსეული ფლორენციული ნეოპლატონიზმი. ეხა პატარა ფინალური ისტორია,
ეს ნამუშევარი შეიქმნა, რა თქმა უნდა, ეს იმდენად მოეწონა ლორენცო მედიჩის, რომ თავის ძმისშვილებს, ბიძაშვილებს ვერ დაუთმობდა. რაღაცა გარიგება შედგა მათ შორის, მეტნაკლებად თუ გარკვეული პერიოდი ეს უნდა იქნებოდა მასთან. აი, გითხარით კიდევაც ტახტის თავზე ეკიდა. მაგრამ შემდგომ ფინანსური რაღაცა პრობლემები შეიქმნა და იძულებული გახდა პოპოლანო მედიჩების მიმართ, ესე იგი ესეთი ოჯახი იყო, რომელიც შემდგომ მოდიან ჰერცოგებად, შემდგომ ეს ოჯახი მოდის ჰერცოგებად, შემდგომ უკვე დაახლოებით 60 წლის შემდეგ არც კი, არა, ნაკლები. 50 წლის შემდეგ ეს სურათები ლორენცო მედიჩი იძულებული გახდა გადაეცა თავისი ბიძაშვილებისთვის. ესეც და სურათი გადატანილი იქნა მათ კუთნილ აგერწობილ სასახლეში კასტელო, ეს არის დაახლოებით 7-8 კილომეტრში ამ შემთხვევაში ფლორენციის მეორე მხარეა კავილა კარეჯიდან და იქ იქნა შენახული, ეგორცაც გაზაფხული, ასევე ეს ვენუსის დაბადება და ყველა ეს ანტიკური ტიპის შინაარსის მატარებელი სანდროსეული ვერსიები. კიდე კაი გადაიტანეს მეგობრებო იქ. იმიტომ რომ სანდროს ცხოვრების მეორე ნაწილში, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ჯიროლამო სავონაროლა ებრძვის მედიჩებს. პირდაპირ გაგებით და შემოაქვს ცნება. აქტიური კაცია, აქტიური მონაზონია. დომენიკენელი ბერია, იგი გაცხადებს აუცილებლად, ბრაჩე მანტი დე ლა ვანიტა უნდა ჩაატაროთ. ის დაიწვას ყველა ცოდვა, ყველა წარმავალი, ყველაფერი და განადგურდეს კოცონზე. და არის ასეთი ვერსია, რომ თვით სანდრო მოექცა მისი გავლენის ქვეშ, შეიძლება შეშინდა, შეიძლება არა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა მისი მეგობარი მას შემოეძარცვა. მისი ძმა პიანონი გახდა, ესე იგი ტირალა, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ესეთი აქტიური სამონაროელი გახდა, და რეალურად ამბობენ, რომ 15 სურათამდე დაწვა კიდევაც, მაგრამ ეს სურათები გადარჩა. რატომ? იმიტომ რომ იყო კასტელოში, ესე იგი ბოშორებით, სადღაც პროვინციაში, სოფელში თუ შეიძლება ასე თქოს, არ თუ ისე როგორ თქვა, ბწყინვალე ვილაში. ამან შეგვინარჩუნა, თორე ჩვენ დავკარგავდით ამასაც, იმიტომ აუცილებლად აუცილებ თავარ რენესანსულ ნეოპლატონურ ქნილებებს, რა თქმა უნდა, გაანადგურებდნენ პიანონები ამ შემთხვევაში და ბიანკებიც, თეთრებიც, ესეთი ორი ჯგუფი იყო, რომელიც ასე კატეგორიული კლერიკალიზმით და რადიკალიზმით გამოირჩეოდნენ. ასე რომ რეალურად ეს ნამუშევარი გადარჩა. გადარჩა სწორედ იმის შემდეგ, რაც ამოდენა რყევები გადაიტანა მედიჩების შემდეგ, ამ შემთხვევაში ლორენცოს შემდეგ ფლორენციამ. ეს ნამუშევარი დღეს ფლორენციაშია, იმიტომ რომ ფლორენციის მთავარ მუზეუმში უფიციში და შეგიძლიათ ნახოთ. ასე რომ გაზაფხული მარადიული სულის გამოფხიზლება, გაღვიძება და რაც ყველაზე მთავარია, იგი არაზრუს არ დაბერდება. მას უნდა გაუგოთ. თუ გინდა რომ სიცოცხლე შევგრძნობთ, უნდა გაუგოთ ამ სურათს. მას ქვია გაზაფხული. სანდრო ბოტიჩელი. მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.